Da, საკმაოდ საინტერესო ინოვაციური სიახლეა ბანკ რესპუბლიკას განდღეიდან ნებისმიერი თქვენგანი კონსულტაციები სპეციალისტებისგან სახლიდან გაუცხრელად ინტერნეტის საშუალებით მიიღებს. ვირტუალური ფილიალების მეშვეობით თქვენ შეძლებთ ნებისმიერი ტრანზაქციის განხორციელებას, განაცხადის შევსებას და ასევე მრავალ რამეს. Უფრო მეტი დეტალი დათო აბრამიშვილის სიუჟეტიდან გავიგოთ. Ამ ბანკი რესპუბლიკას საფუძვლიან კლიენტებს მოემსახურება არამხოლოდ არსებული 40 სერვის ცენტრითა და ფილიალით, არამედ ზუსტად იმდენით, რამდენი კომპიუტერიცაა საქართველოში. თუ თქვენ არ გაქვთ დრო ესტუმროთ, თუნდაც თქვენ სახლთან ძალიან ახლოს მდებარე ბანკი რესპუბლიკის ფილიალს, პირველად საქართველოში, ნებისმიერ მომხმარებელს, ბანკი სთავაზობს სოციალურ ქსელ Facebook-ში ინოვაციურ პროექტს, სადაც თქვენ შეგეძლებათ შეავსოთ განაცხადის წესხზე. გაიაროთ საბანკო მომსახურება, კონსულტაცია, შეხვდეთ ექსპერტს, ან სულაც თვალი გადაალოთ ვალუტის კურსს. სახლიდან გაუშვებლად ვირტუალური ფილიალი მომხმარებელს უქმნის არსებული ფილიალის ანალოგიურ გარემოს. Am საინტერესო ძალიან ლამაზი კონსტრუქციის უკან არის განთავსებული ვირტუალური ფილიალი და მოდით შევიდეთ ვირტუალურ სამყაროში. ეს არის ჩვენი რეალური ფილიალი, რომელიც გადმოვიტანეთ ინტერნეტში, ჩვენი მომხმარებლის Facebook-ში, სამისაწვდომია ნებისმიერი Facebook-ის მომხმარებლისთვის. ვირტუალური ფილიალის მეშვეობით მომხმარებელს შეუძლია ძალიან მარტივად გამარტივებული პროცესით შეახსოს განაცხადი სასაცხო პროდუქტზე. აქ არის მოთავსებული ყველა ის პროდუქტი, რომელსაც ბანკი რესპუბლიკა თავაზობს თავის მომხმარებელს. მათ შორის არის საკრედიტო ბარათი, განაცხადის ფორმა არის ძალიან მოკლე. წერე ბანკის მხრიდან რეაგირება ხდება ძალიან მოკლე პერიოდში, რადგან ამისთვის არის გამოყოფილი ცალკე გუნდი, რომელიც ამტკიცებს წესებს. მოსაკითხოების დაცვის მიზნით თქვენ შეგეძლებათ სოციალური ქსელის მეშვეობით ეწვიოთ რესპუბლიკა ბანკის მთავარ გვერდს, სადაც ვირტუალური ბანკის მეშვეობით შეძლებთ ნებისმიერი ფინანსური ტრანზაქციის განხორციელებას. ასე რომ მოგეთანხმებით და ასპარეზეთ ჩვენ ვირტუალური ფილიალი. გაეცაუბრეთ ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც აქვს ვირტუალურ ფილიალს, როგორც თქვით, ეს არის საბანკო კონსულტაცია. თქვენ თავად გაქვთ საშუალება აირჩიოთ თქვენთვის სასურველი კონსულტანტი ფოტოსურათების მეშვეობით და დილის 10 საათიდან საღამოს 10 საათამდე კონსულტანტები ზათარიანო გაგიწიან საბანკო კონსულტაცია. 21 საუკუნე მიჩნეულია ციფრული არხების განვითარების საუკუნეს, ვინაიდან ამ საუკუნეში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დროის დაზოგვას. აქედან გამომდინარე, ჩვენ გადავწყვიტეთ მომხმარებლებისთვის შეგვეთავაზებინა ვირტუალური ფილიალი. ანუ ნებისმიერ მომხმარებელს მომსახურებოდით არა ინფორმაციის სერვის ცენტრი და ფილიალით, რომელიც ბანკას აქვს, არამედ იმდენი ფილიალით, რამდენი კომპიუტერით არსებობს. შარშან ბანკმა რესპუბლიკამ ბრენდის ახალ პლატფორმაზე გადაინაცვლა სლოგანით „ყოველი ჩვენგანი მნიშვნელოვანია“. გამარტივებული ურთიერთობები და კლიენტზე მორგებული გარემო მომხმარებელს თავს საერთო ოჯახის წევრად აგრძნობინებს. ბანკი ინოვაციური პროექტების დახვეწას მომავალშიც გააგრძელებს და წლის ბოლომდე უკვე შესაძლებელი გახდება ახალი აპლიკაციებით ვიდეოზე არის განხორციელება ოპერატორთან. ვირტუალურ ფილიალთან დაკავშირება კი მობილურითა და პლანშეტებითაც იქნება შესაძლებელი. ბანკი რესპუბლიკის ვირტუალური ფილიალი Facebook გვერდზე კი ყოველდღე შაბათ-კვირის ჩათვლით იმუშავებს. სერონ ბანკი რესპუბლიკა გაძლევს საშუალებას, რომ მართლა საგრძნობლად დაზოგოთ დრო აი ამ ფილიალის გამოირჩევა საკუთარ ინტერესის ინოვაციებით.